საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს საგრანტო კონკურსს აცხადებს. მონაწილეობა შეუძლიათ 26 წლამდე ასაკის მოქალაქეებს, მსურველებს პროექტების სხვადასხვა თემაზე შეუძლიათ წარადგინონ. საგრანტო მარათონი, რომლისაც სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ 1 მილიონი ლარი გამოყო, წლის განმავლობაში სამჯერ ჩატარდება. პირველ ეტაპზე გამოყოფილია 300,000 ლარი. კონკურსის მიზანია ახალგაზრდების დასაქმება და დაფინანსება. გამარჯვებულებს გამოავლენს სპეციალური სათათბირო, რომელსაც სპორტის და ახალგაზრდობის მინისტრიო ხელმძღვანელებს. Projektების მიღება 19 მარტამდე გაგრძელდება, ხოლო გამარჯვებულ პროექტებს და მათ ავტორებს 2 აპრილს გამოავლენენ. ეს პროექტი უნდა აკმაყოფილებდეს ფონდის უშუალოდ დამტკიცებულ სტანდარტებს და სათათბიროს გადაწყვეტილებით 2 კვირის განმავლობაში განხილვის შემდგომ ეს პროექტები დაფინანსდება და მე მოუწოდებ ახალგაზრდა ორგანიზაციებს, განსაკუთრებით რეგიონის არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ ისინი მაქსიმალურად ჩაერთონ ამ პროცესში და მიიღონ პირველ საგრანტო კონკურსში მონაწილეობა. სათათბირო შედგება 9 წევრისაგან და მასში შესული არიან, როგორც ასე ვთქვათ, სპორტსა და ახალგაზრდობის სახელმწიფო სამინისტროს თანამშრომლები, ფონდის თანამშრომლები, ასევე არიან არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, რომლებიც ასე ვთქვათ, გადაწყვეტავენ ამ თემის პროექტის დაფინანსებას. ასევე შექმნილია სარეკომენდაციო კომისია, რომელიც წარუდგენს სათათბიროს რეკომენდირებულ პროექტებს და ამის შემდგომ უკვე მოხდება გადაწყვეტილების მიღება.